ზარ თუ გაგაკოტრო ბალებს მიგდება აბა რა 100% და გძელვადიანი 10 წელი და 20 წელიწადი იქნება კრედიტები და მე ჩამეკითხე ერთ-ერთი ჟურნალისტი როგორ აზრობთ ამ კრედიტებს და როგორ დაბრუნდებაო მე ვთქარი არც ვაზრობ არც დიდი იმედი არ მაქვს რომ დაბრუნდება მეთქი მაგრამ აღრიცხვიანობა რომ იყოს რომ ვაცეულა მარი ფიქრონ რომ ეს ფული გასაბუნებელი მაინც არაა და ამიტომ რესტორანში რომ ამიტომ აი ზუსტად ვთქვი და მიზნობრივად გაიხარჯე ხოლო ამიტომ მოახერხებ ჩვენ აღწერას ეს არ იქნება ის ფული რომელიც უნდა დააბრუნოთ რეალურად თუმცა ხა კონტროლი იქნება ამის რომ მიზნობრივი მიზნობრივი დანიშნულები გაიხარჯოს ის ფული ინვესტიცია ჩა